კელი და რამე ხო არ. ეს კაცი თურმე გიждდება ნადირობაზე რა. ხო და ნადირობა მიყვარს. თურმე ხა ჩვენთან ეხლა სანადირო თვითონ ხო რაც ადგილა და სპილო მოვკალი იქ ლომი მომიკლავს, ჟირაფი, სულ ყველა ნიანგი, რამე ტარზანი ყველაფერი. დათვი არ არისო რა ჩვენსკენო დათვიო რა. დათვს უჭირსო რა ჩვენთან. დათვი ეხლა ჩვენთან დათვი ბევრია და რა ლაპარაკო, ურეკავე ბორია ციფურიას დათვი გამოუშვიო. იმან უთხრა დათვ გადაიხადეთ მეორე რო ვიყიდოო და ამ დათვს გაგატანთ. მოკლედ დათვი წამოიყვანეს, ეს კაცი წაიყვანეს კუს ტბაზე. იქ რაღაცა პერეგაროთქე დააყენეს, ბუჩქი ჩაარჭვეს აქეთ იქ, წაუსვეს თავზე დააფარეს და ჩადგა ჩასაფრდა რა. მეფე. უთხრეს რომ ეხლა იქედან გამოვრეკავთო, ჩვენი რა, გამომრეკავებიო, გამორეკავენო და აი აქ ჩამაივლისო რა დათვიო, მაგრათო. ნუ აიყვანეს ეს ცირკის დათვი მოკლედ იმაში რა, და ნუ ეხლა აიყვანეს სადღაც ჩამოსვეს რომ იქედან აქეთ წამოვიდეს. ამასობაში კუს ტბაზე ხო იცით ეხლა რა, ზოგი ველოსიპედით კატაობს, ზოგი ცოლ-შვილს ასეირნებს, ზოგი ბავშვს კალასკით ასეირნებს. აქ მოდის ველოსიპედით ვიღაცა რა, ტიპი რა. ორი მოდი გაიჩი და დათვი უცებ. აი დააგდო ველოსიპედი გაიქცა რა. აი დათვი შემოაჯდა ველოსიპედს და უხელოდ მოდის რა. ე მოეკლა დაიცა. ეგ ცირკის დათვი არ იყო. აი და ესე მოდის რა, ხან ესე, ხან ესე. მეორე დათვი ესე შემოაჯდა. ხო იცი ესე წირო ესე შემოჯდებიან. ეს აბა ჩაუარა რა ამას. გაგიჟდა ვერც ეს სროლა ვერაფერი, ნუ გადაერია ეგეთი დათვი არ მინახია სანადიროდ მივიდა დათვი ველოსიპედით ესე გაუკეთა ხელი. სალტო გააკეთა და წავიდა. ჩავიდა სირიაში როგორი იყო საქართველო? ძალიან მაგარი. მაინც როგორი იყო? დათვები ველოსიპედით დადიან, რომ დაიჭირი სამი თვე იმაში ყავდათ, რა ქვია, ფსიქუშკაში კურნალობდნენ მოკლედ. რა ეგეთი ამბავია. ხო და ეს ცოტა შენ ეხლა.